მათ. დიდება უფალს მებოდადებო, შეგვეწიოს უფალი, მამა, ძე და სულიწმინდა. მშვიდობას გისურვებთ, სიყვარულს გისურვებთ, ერთ ღვთისას. იკითხეთ ლოცვები, მოგეხმარებათ. ძალიან მოგეხმარებათ, მებოდადებო, დიდება უფალს. დიდება უფალს, დიდება უფალს, შეგვეწე უფალო. მოგვმადნე სიკეთე, მშვიდობა ჩვენ ერს, ჩვენ საქართველოს. დღეს ჩვენი დღესასწაულია მამა იოსების დაბადების დღეა. მოსული ვარ აქ. მივალ ეხლა დაიწყება მსახურება. ეს ჩვენი დასაბამი ხვამლი. ეს კი ჩვენი გელათის შესასვლელი ეზო, ძმებო, დებო, დიდება უფალს. ეს ჩვენი, ვისაც გონია რომ წლები ჭირდება გელათის სახურავის გაკეთებას, შეინდოს უფალმა. მაგრამ რო იცოდეთ, გელათი დაპატიმრებულია. წლებია უკვე. არ ჭირდება წლები ამას. სამწუხაროდ ჩვენი ცოდვების გამო ვართ ასეთ დღეში. ჩვენი ცოდვების გამო. არა უშავს, დიდება უფალს, ალბათ მეტის ღირსები ვართ. რამოდენიმე ლოცვას წავიკითხავ, 12 საათზე იწყება მსახურება. საფლავ 12 საათიც მოსულა უკვე. კარგით, კარგით, ერთ ლოცვას ვიტყვი და ჩავალ. არა, იქნება ვამხილოთ ეს უბედურება. როგორმე. ეს ჩვენი უბედურება. გვაპატიე ღმერთო. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უსჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არც მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმარტდე სიტყვასაგან შენთა და სძლო ჟასა შენსა. რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვა მე დედამან ჩემმან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარული სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხო რომ მე უსუფით და გამწმინდე მე, განბანო მე და უფრო თოვლისა განსპეტაკნე. მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდი ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებანი ჩემი ახოცენ. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიყვარული მაცხოვრებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღმერთონი შენდა მოიქცნენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ კუთუმსა გენება მსხვერპლი შემცა მეწერა, არამედ საკვერთ არ აქ მთეს. მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა, დაღაშენენ ზღუდენი ივერიისანი, მაშინ ქდეს შემსხვერპლი სიმართლისა შესაწერავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შეიწერენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. ამინ, ამინ ძმებო და დებო, მშვიდობიანი დღე მოგვმადლოს უფალმა. წავედით ნელა-ნელა, დავესწროთ მსახურებას. დღეს მამა იოსების დაბადების დღეა. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე ცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე ცოდვილი. უფალო იესო. ქრისტე ძეო ღვთისაო, შენი წყალე მეცოდვილი. ეს მამა იოსების დაბადების დღეა. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, შენი წყალე მეცოდვილი. ცოტა დამაგვიანდა დაწყებულია უკვე, მაგრამ დიდება უფალს. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. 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 უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჭეშმარიტად ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო, გაგიმარჯვეს მართლა. იცოცხლე დიდი მადლობა. ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. ძალიან კაი ძამი რომ იცნობ. მოდი ჩაგეხუტები. მე თვითფარავ. ნუ დარეზმა კაცი ვარ. ძალიან კაი ძმაო. დიახ. დიახ, ძამი, შენ გვერდში ვარ ძამი. მე თვითფარავდე. მადლობა. მადლობა. უფალო იესო, ქრისტე ძეო, ფრთხილად ბავშვებო, ფრთხილად. ფრთხილად ბავშვებო, თქვენ გეხუტუნეთ. ფრთხილად ბავშვებო. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცო. რატო ტირის? ჩემი წყალე მეცოდვილი. როგორ არ უნდა შეგვიწყალოს ღმერთო, შეგვიწყალე რამხელა ციხე აქვთ აშენებული ჩვენ ტაძართან, შეხედეთ ხალხო. რამდენი წელია სახურავი ვერ გაკეთა, ეგ ჩვენი ცოდვების გამოა, კაი ცხოვრებიდან ეგ არ არის. თორე ამას 6 თვეში გააკეთებდა ადამიანი ხარაჩუების გარეშე. მივატოვეთ უფალი და უფალმაც მიგვატოვა. რაღაცა მიახლოებით ასე გამოდის, თორე რა უნდოდა ჩვენ გელათის და ჩვენი ისტორიის და ჩვენი მომავლის გაკეთებას ღმერთო, შეხედეთ რა დღეში ვართ. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. რა უნდა მას აქან? უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო, ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე. მეცოდვილი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მეცოდვილი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მეცოდვილი. მამა დავითი ასრულებს მსახურებას. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. აქაც ხარაჩა შემოუტანიათ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. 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 მსახურება მიდის ძმებო და დებო. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მეცოდვილი. მამა იოსების დაბადების დღეა დღეს. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მეცოდვილი. ამინ, ამინ. მეც ძიება მხოლოდ და მხოლოდ ხდება ეკლესიის სწავლება, ეკლესიის სწავლება რომ საქმეები და მართვა. ამინ. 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 მაგ ეგეთი ცოტა აი ამ ჭეშმარიტად სამი. გავაღე ეგ უფლისწყალობით სამი. კარგად აფარე. სად ადი? ჰა? აი დავდე ყვავილებია, ეგ არ აი მოკლეა აი ისე. უფალო იესო ქრისტე ძე უფლისაო, შენი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შენი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შენი წყალე მეცოდვილი. Друзья, сегодня день рождения нашего батюшки упокоился Иосиф. Ну, вы знаете эту историю все. У церкви Гелати реставрируют. Сегодня его день рождения. Люблю вас. Будем молиться, друзья мои. Назад дороги у нас нету, запомните, пожалуйста. Царствие Небесное всем усопшим. Нашему батюшке день рождения. Поздравляем. Слава Богу за все. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შენი წყალე მესოდვილი. Тут я, наверное, сейчас не смогу так вот с этого телефона, но прочитаю 18-ю кафизму, да. По-моему, она 18-я кафизма. Или 17-я, не помню, но которая одна. Спаси Христос. Ладно, друзья, с вами я временно попрощаюсь. А дальше у меня прямой эфир есть на Фейсбуке. Потом запишу и перешлю сюда тоже. На YouTube, вернее. Обнимаю вас. Я с вами. Да, кафизма седьмая на 10, кафизма 17. ძმებო დებო უფალი გვფარავდეს რა გულშემძველი კი მოვედი აგერ. ჩვენი იოსების დაბადების დღეა დღეს. ლოცვებსაც წავიკითხავ. სლავურ ენაზე უნდა წავიკითხო, ოღონდ თქვენ გეხუტუნეთ. შენ რას იზამ? რაზე ძამე? ტრაპეზზე წამოხვალ? რავი, ერთ იქას კი დავლოთ ვიტყვი სად ეგძელოს, ხო? ანუ იცი ერთ სათხოვარი მაქვს შენთან ზურად. 20 ლარი მინდა ელემენტები რომ ვიყიდო. ბავშვისთვის ყურის. თუ შეგიძლია რომ მომცე. კი, ძამეა, კი. კაცურად ვთქო, ძმაკაცურად ვთქო, ქრისტიანულად ვთქო, ადამიანურად. კაი ძამე, შენ გეხუტუნე, კაი. ხო და რიგი წამოდი მე. ხო, კარგი ძამე, კარგი. ნახავ მე. კარგი ძამე. და ერთად დაგიბრუნებს უკვე. კარგი ძამე. კარგი. აი ასეთი ამბებია ჩვენო ძმებო და დებო დიდება უფალ ჩვენთან არის ღმერთი. ვისი უნდა გეშინოდეს დიდება უფალს. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ჩემი წყალე მეცოდვილი. მამა იოსების საფლავი. დღეს დაბადების დღეა ძმებო და დებო, რო იცოდეთ. მამა იოსების უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. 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 უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო. შენი ძღალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, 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 შენი ძღალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო,. ჩემი წყალე მე ცოდვილი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მე ცოდვილი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მე ცოდვილი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შენი წყალე მე ცოდვილი. დიდება უფალს მებოდადებო, უნდა ვთქვა სლავურ ენაზე ფსალმუნი, რომელიც ამ დროს სჭირდება. ეს არის მე-17 კანონი. Господи, благослови. Блаженны непорочны в путь, ходящие в законе Господнем, блаженны испытающие свидение Его, всем сердцем.